საქართველოს საფეხბურთო ჩემპიონატის რეგიონული ლიგის დასავლეთ ზონის მეცხრე ტურში ოზურგეთის მერცხალმა შინ აბაშის ზანას უმასპინძლა. შეხვედრის დაწყებისთანავე მოწინააღმდეგე გუნდმა გოლის შეგდება მოახერხა და ანგარიში 1-0 გახადა. ოზურგეთის მერცხალის ფეხბურთელები გატანილი გოლის შემდეგ არ დაბნეულან. ბიჭებმა მთელი ორი ტაიმი შეტევითი ფეხბურთი ითამაშეს. Თუმცა ამჯერად იღბალი და ფორტუნა სტუმართა მხარეს აღმოჩნდა. თამაში 1-0 დასრულდა და შინ აბაშელები 3 ქულით დაბრუნდნენ. ორი მატჩი ოზურგეთის მერცხალი 17 აგვისტოს დამარცხდა. მერცხალი გონიოს გუნდში ხვდება. ნამდვილად იღბალის საკითხი იყო ეს თამაში, ბიჭებმა ყველაფერი გააკეთა, მაგრამ არა უშავს. ერთი მომენტი ჰქონდა ჩვენ მოწინააღმდეგე გუნდს და რა ვიცი, დაძაბული თამაში იყო რა, რაც შეეხება მეტოქე გუნდი დავჯამნეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ იღბალმა მაინც თავის იქნა რა, არ გავგვიმართლა. ახალგაზრდა ბიჭებითაა დაკომპლექტებული ჩვენი გუნდი, ბიჭები მაქსიმალურ ცდილობენ, რომ რაღაც შედეგი დავდოთ რა. და რა შეეხება ამ ბიჭებს, ახალგაზრდა ბიჭებს, მადლობა მინდა უთხრა რა, ნამდვილად იბრძოლნენ, ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ ეს შედეგი მიგვეხსია, მაგრამ არა უშავს, მომავალში ყველაფერი გამოსწორდება.